გამარჯობა მოგესალმებით YouTube-ზე ტრადიციულად კაცებია, გამარჯობათ კაცებო, როგორ ახართ? სიახლით დავიწყოთ, ახალი არხი გვაქვს, ფოტოსინთეზი. დიახ, სადაც გიორგი მიმონაწილეა, ერთი თამაში ითამაშა ხალხისთვის გამოსაჩენად ჯერ, დათომაც. გამოიწერეთ, ნახეთ, ზარს დააჭირეთ, კომენტარებში დაწერეთ რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, ჯერჯერობით ცოტა ხანი კიდე სატესტო რეჟიმში იქნება. აითვალწუნა ხალხმა უკვე დასაწყისში რაც იყო ხმა სულიკო მეც არ მომწონდა. ხო, ვიცი და შენ აგორებულს გავს ეგ ყველაფერი. შენ აგორებულს გავს, შენ ააგორე ეგ ხალხი. არა, მე მომწონდა და ეხა რაღაცა. წავიდა სულიკომ განცხადება დაწერა, სულ კარგად იყავითო, მაგის ძველი ჩანაწერები რაც გვაქვს 2 თუ 3 თამაშია, ეგ დაიდება და მე ეხა მე მოუძებნი სულიკოს და სულიკოსთან ერთად რამე პროექტი მინდა გავაკეთო. სულიკო კლიპსი. საკეთ მივდიოდი. სხვათა შორის რა გუშინ მიმყოფებოდი სერიოზულ ადგილას. ეს მითი არ ყოფილა. აბა, საკაბაბეში დათოსთან. ბიჭო. მე მეგონა რომ ეს არის რაღაცა მისი წარმოსახვითი რაღაცა ბიზნესი, რომელიც ასეთი გაკვირვებული სახით დადიო. ხო, იმიტომ რომ მე ველოდებოდი რომ რაღაც ადგილს მანახებ და აქ იქნება ეს, აქ იქნება ის და მედიატური იყო თუ არა. მედიატური არის. იუტუბერები მივყარე. მე ვიყავი ფოტოს გეოლოგები. პალეონტოლოგი ხო? უფრო ვიწრო რა ხო? ან მე ვიყავი ფოტოსინთეზის კვოტით. ხო და ნუ მოკლედ მოურჩი. ხო, ფაქტიურად ყველაფერს. ერთი რუსული კაისი იყო, ქვენ დარაბოტკები არის დარჩენილი. ერთი ხორცის მანქანამ გამისხა. ხორცის მანქანა ტინისგან არის და როგორ ასხა? როგორ გამისხა და სადღაც მეგულებოდა. ანუ არა გაქვს. უკვე ვიშოვე, მაგრამ რაღაცა პერიოდი ხო გასხმული იყო. ხო. დღეს ჩამოვიდა მეკაბაბე. საიდან? პარიზიდან. სტოკჰოლმი უფრო უხმე. სკანდინავიისკენ. ჟენევაში. სტოკჰოლმი. დათოს მეკაბაბე. ჰაგელი მეკაბაბე ჩამოვიდა და წავიდნენ საგარეჯოში. საბასაიდან ჩამოვიდა ის. მართლა სტოკჰოლმიდან, ახალციხიდან. აჰა. წავიდნენ საგარეჯოში ხორცის ამბავზე. ხო. რო ადგილზე ნახონ და მოელაპარაკონ. ეხლა რო გადავრეკე უკვე სვამენ. ვა, მაგარი ბიზნესი. გემის გველოდება და კითხე ხორცი არ შედა და აი ხა ვსინჯავთო. ანუ ეს არის პროცესი მიდის. საკაბაბის მესაკუთრე რო გაიზრდება ეს ბიზნესი. ხო არა პირებ მე რომ აქციები გაყიდო. სტოკებზე. სოფლიო ქსელი რო გახდება. ფრენჩაიზი რო და მე ანტიმონოპოლიური თუ მიჩივლებს რო აი როგორ შეიძლება მე გავყიდი აქციებს და გახდება. ვა, მე რო იქნება ლაბაზი საკაბ. Public company. შეგეძლება შეხვიდე აპლიკაციაში და შეიძინო შენ. კაი, ხალხი გასაგებია რომ ჯერ ეგ პასუხი არ არის რომ როდის შეიძლება შეუულებრივ ქაბაბის მოყვარულებს მოვიდნენ. ჩემი ფიქრით არა, შენი ფიქრით ამ კვირაში შევძლებ თუ ჯაფარას ეცლება, წავიდეთ და რაღაც გემოების დასმაში მივიღოთ მონაწილეობა. ვა, და ჯაფარა რაშოში. რო გადაიღოს არ ეცლება. და ჯაფარამ ამის შესახებ ვლოგი გამოაცხოს. აი მარტო ეცლებაზე არ არის. და სადუნ. ანუ შენ კი არ გაჭმევს, შენ გამუშავებს. არა, თან და ესე აი ცალიხელი ჭამდა მეორე. ხო, სხვადასხვა ქაბაბი ცალიხელი გიჭმება. ხორცის ოპერატორები რო იყო. ცალკე გაუშლის ამას იქით. ვა. მე ვიყავი ყაზბეგში. მეც ვიყავი ყაზბეგში. და დავიჭირე გველი შპიონი. არა, გველი. ის მაგარი ადამიანი. მაგარი შპიონი. ხო და დესტრუქციის ქალღმერთის ზოგ ადამიანს უნდა რომ მოუკლათ, იმიტომ რომ გავარკვიე შხამიანი იყო. დაურეკე ჩვენ სტუმარს შოთას და იმამთქო შხამიანი არის. და ხალხმა მოკლათ, მეთქი არ მოკლათ მეთქი და ესე ჯოხებით ავიყვანე. და სოფლის ეკით მიმყავდა რომ გამეშვა რა. ესე მოგიტრიალდა და გეუბნა. არა. მოდის მანქანა გაჩერდა რომ ისა დათოსთან ხართო? კი მეთქი.
საით არის, მეთქა ეგ შევუხვევთ რაღაცა ისე და თან ის გველი მიჭირავს და უცებ მომიტრია. ისა უკაცრავად გველი დაგივარდა. ეგ წინდება არ გამეგია. გველი დაგივარდათ. მაგარი რა იყო იცი ეს გველი რომ გამეშვა. უკან მოყვებოდნენ სოფლის ბავშვები ქვებით. როგორც რო გავშებ თუ ისე სოფლისკენ შემოbrunდა. და აინტერესებდა თუ მიკბენ და მე ქვებს ესწავნა. წავიდა იგი? გავუშვი ხო იქით რა. აბა თბილისში უნდა წამოგეყვანა. გველის გამოშვება. გზავრობას ვერ იტანს. ვერიტანენ ეგენი. კავკასიური გველგესლა ვერ იტანს. შხამი ვერ გამოვართვი ცოტა. ძველი ხებს მაგის შხამი. არ ღირსველი? არ ვიცი. ვა, როგორ არ მიყვება ნახე. იმას უნდა რომ შეიჭირო, მაგრამ კი. შერაკენი. ამ კვირაში. არაფერი. გეძინა. დათო. გვეკონტაქტე. დათო კარგავთ ის. ის არის. ამოიღე. შეფერთხილი არის ცოტა. დათო? ხო. ეხლა საკაბების ჩადგება ფორმაში. გემოების დასმაზე ნახე ამან რაკნას. რა აკრიფოს. მე ვიყავი მარნეულში. ასე საკაბაბის ეგიდით. ეს მაგარით და ფაქტობრივად მივლინებაში. მაგარით. იქაური მეკაბაბების გამოცდილების გაზიარების მიზნით ჩავედით მივირთვი კაბაბი. რა გამოცდილებას ეზიარი გარდა იმისა რომ მიირთვი. კარგი კაბაბი იყო. ამ გამოცდილებით დავბრუნდი. ბოლშევიკ სანამ საკაბების იდეა გეკნებოდა მანამდეც დადიოდი ხოლმე მაქტურები. ხო, ეზიარებოდა მანამდე. მაგრამ მაშინ გასართობად დავდიოდა. ეხა უკვე სამუშაო ვიზიტით. ლამაზად ხო გეცვა. რამე არ შეამკეთა იგული. ჩვენ მეკაბაბები. მაგარ ხალხი. რამე ვორქშოპი არა გა. ჩვენ მეკაბაბები ესე. დავდიოთ ერთმანეთის შრომას პატივს წეკ. მეკაბაბების team building-ი იქნება? ეხა მეკაბაბების პროკავშირი მინდა დავაფუძნო და გვერდში დამიტეკე. საკაბაბები. ჩათი გააქვთ რამე ეს Facebook-ში. გრუპი. გააფუჭეს აბა და რაღაცებს იწერებიან. გადავიდეთ ახალ ამბებზე? გადავიდეთ, თორე შემიძლია არა სოლიდურად არ ჟღერს. რა. 4 კაცი ვიყავი და ერთი მეკაბაბე რო გახდა. რატო ჟღერს არა სოლიდურად? რაღაცა პროფესორი მეკაბაბე. გველის გამშვები. და ეკონომისტი. აუდიტი. კი, მაგარი სად შეიკრიბეთ. მაგარი სასტავი. პროფესორი და მეკაბაბე რო ერთად ხლაბუცობენ, ეგეც კარგი. მეკაბაბე. პირველი ახალი ამბავი ესეთია, რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორი რიკარდ იოზვიაკმა დაწერა, რომ დაახლოებით 8 სახელმწიფო იტალიის ხელმძღვანელობით წინააღმდეგ გამოვიდნენ, რომ საქართველოს შეუჩერონ უვიზო რეჟიმი, იმიტომ რომ ესო ხალხს დაარტყავს და არა იმათ, ვისაც უმიზნებთო. აჰა. ესეთი ხალხს არ უმიზნებდნენ. ბუნებას უმიზნებდნენ. ესეთი სალკლდეებს. ანუ უმრავლესობა მაინც მომხდარა რომ შეგვიჩერა. ხო და მანდ როგორ არის? ყველა უნდა იყოს მომხრე თუ შეიძლება რომ აი ამ მე მგონი 15 ქვეყანა უნდა იყოს მომხრე რომ შეგვიჩერონ, ხო? რაღაცებია. ეს იოზვიაკი იყო სხვათაშორის პირველი ვინც დაწერა უვიზოს აძლევენ ამადამ დღიდან. 15 ივნისი იყო მე მგონი და გამართლდა, მაგრამ მე ხო პოლიტიკაში არ ვერევი, ამიტომ არაფერს. ხო და როგორ არის ეგ? იმიტომ რომ არ არის კარი. ისე არის თუ ისე გააუქმებენ ისეთი პირი უჩენს. აქედანაც უკვე ეს მიდის, ისეთი პასუხები წავიდა, რომ დაეგა იციან რომ გააუქმებენ. ესე ეთქო. რაღაცა იმედიც იმით წავიკითხე ეს ისე და მომიკალი და ჩამიკალი აქ ყველაფერი. არა, ისე ჩაგიკლა, ეს ხო პოლიტიკაში არ ერევა. უბრალოდ აუ, ეხლა კიდე საელჩოებში საბუთების გროვება და ის იქნება. ერთხელ რო შეაგროვა შენ ხო მეკაბაბე ხარ? მეკაბაბებს კი შეიძლება დაგვიტოვონ უვიზო. რატო? აი, გერმანიაში სადაც თურქები არიან, იქ გავა თურქად რა. რატო აკლიათ კაბაბი თუ რა? ეხლა შეიძლება სომხებს მისცენ. უვიზო? უვიზო და რო გადაკეთდე ლაბაძიან.
და სომეხ მეკაბაბებს შევე. მეკაბაბითაც არ გინდა რა. ხაბაბი კაი აქვს იქ. კი, კაი. ანუ გადავიდე, მოვითხოვო იქ. შესაფარი სომხენ. ჩა მაგარ ადგილებში დადის ეს. ჯან, ხო, თან ვანაძორი ხო შენი ის არის. ხო, ვანაძორში საპატიო მოქალაქეობას მე. ჩვეულებრივი მოქალაქეობა თუ არა საპატიოს მოიწვა. თუ ვაკოსკენ დავიძრა. ვახ, ცუდია ეს ვიზებზე თუ კიდე მოგვიწია. ნუ, გავკრათ. რასიზამ. ესე გადაწყდა. სანქტ-პეტერბურგში მეორე ახალი ამბავი, ჯიგრებიდან ყოველთვის მაგარი რაღაცები მოდის ხოლმე. ქარხნის მუშა კოლეგებს თავს მშვილდიხით დაესწრო. რუსეთს მედიის ცნობით 39 წლის ალექსანდრე დაუპირისპირდა ორ ქალს. ერთს აქედან ესროლა 2 ისარი, მეორეს 3. და ისინი გადაიყვანეს, ან როგორც ჩანს მოარტყა. დაიცადე, ესეთი სერიოზული მშვილდის რიტმო. აბა შენის გეგონა ტყუპ რო ეწენება. რაღაცა საბავშვო მეგონა. 52 წლის ქალს მოარტყა 2 ცალი, ხოლო 3 ტატიანა, მუშა ტატიანა. ისწავლება ცეცხლსასროლი ჭრილობის კურნალობა შეიძლება ისწავლებოდა. მშვილდი და თვითონ აღარც ისწავლება. ამის განვითარება ძალიან მაგარი მე რა და თვითონ ადგილიდან დანაშაულის ადგილიდან ველოსიპედით მიიმართა. ბაცხენი მაინც ყოფილიყო ბიჭო, რაღაცაში ჯდებოდა. ვახ. ველოსიპედი და მშვილდის არის რა კომბინაცია. მე ვარ მშვილდოსანი. და მაგარი იქნება სადმე რომ გამაგრდეს ამ მშვილდის რით და რომ ვერ იჭერენ. იქიდან ისრის მშვილდებს თლის. ხო დაეცლება. გისურია მშვილდი და ბიჭო, ეგეთი პროფესიონალური მე არ მისურია რა. აი, დაბა როგორი გისურია. ნუ ეხლა ჩემი გაკეთებული ბავშვობაში რაღაცა მისურია, მაგრამ აი სპორტული რაც არის რა, რაღაცა კოჭები რო აქვს და გოლები რო აქვს და რაღაცა დანადგარი რო. და ძალიან სერიოზული. მე მინახავს საბრძოლო ნუ მოკლედ ისეთი მშვილდის არის მისურია რომ ბებია ჩემი ძახდა თვალში არ მოარტყავ. სხვა ადგილში მოხვედა ჩვეულებრივი ამბავი. ვერაფერს ვერ დაუშავებ. ყავს ვერ გაუხევდი ადამიანს. ანუ თვალის მშვილდი გქონდა შენ. ხო. არა მეც ხო ჩემია თხილის ჯოხი მოგონული. თხილის ჯოხი და გადაჭიმული და ბუმბულს გაუკეთებდით ის. იგი და წინ წათვლილი დანით. ეგ რა იმაში გადის ნეტა. რა მუხლი არის კოდექსის. იგივეა რა, რაღაცა ადამიანზე ფიზიკური დაზიანება. რაღაცა მჭყლეტა, რაღაცა ისეთი. ჭრილობა. დანაზე შეიძლება მძიმე. თანამედროვე კოდექსში არ არის, მაგრამ რაღაცა ძველი მუხლი. რაინდულ კოდექსში თავის მოჭრით ისჯება. ქალს რო მშვილდის. და თუ ააცილე გაროს გვით. გაროს. პანჩუგით ან რაღაცა. მოსამართლეობა ჰამურაბის კანონების მე ექვსება. მაგით რო ხელმძღვანელობა. შენ არ გქონდა მშვილდისარი ბავშვობაში? პლასტმასის. ანუ ის მისაწებებელი არის ხო? თავზე რო გეწებებოდა ცოტა ხანი დადიხარ და გიხარია. ისიც 1-2 სროლა გეწებება, მე ის და დაასველო მე მერწყვით. ხო ანუ ეგეთი ქონდა. უკვე ანტისანიტარიული თამაში და მაგით ყველაზე კარგი თამაში არის ბუზის მოყლა რა. თხაფად რო ეწებება, მაგით თუ ბუზს კლავდი ფანჯარაზე, თუ გაარტყი, ძალიან ძნელია. ძნელია, მაგრამ თუ მოარტყი, მოარტყია. შენი სახელი როგორ გავარდება. შემდეგი ახალი ამბავი არის ავღანეთიდან. ავღანეთის ჰიმნი მოსმენილი გააქვს? ამბებს. არა, ავღანეთის ჰიმნი. არა, ახალი, ძველი ვიცი რომ გეცოდინება გიორგი. ძველი. წაკითხული ექნება. ჰიმნში მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ერთ-ერთი ქვეყანაა, რომელიც ავღანეთში თალიბების რეჟიმს აღიარებს, ავღანეთის ახალ ჰიმნში რუსების ისტორიაც არის ასახული. მას შემდეგ რაც ინგლისელების განთავისუფლდნენ და ესე არის ნახე თავის ქალების გორები, ეს არის ის, რაც რუსებისგან დარჩა. ვკითხულობთ ტექსტში. იმღერება ჰიმნში. შეოცო პესნი. იმღერება ჰიმნში. ძველი თაობა გაიგებს ინდურ სიმღერებში კი. ანუ ის და მაგარი ჯარი რო დაამარცხეს, მაგრამ მაგარი დამამცირებელი იქნება ეს კუპლეტი რომ რუსულად იმღერებოდეს. ეგ ბევრ ქვეყანას ვიღაცა რო დაამარცხა და ხოცა მაგაზე ტექსტი. ხო, მაგრამ ბევრ ქვეყანას აქვს არა ეს შემთხვევა. ამ ქვეყანას აღიარებს ერთადერთი ქვეყანა და იმაზე აქვთ. ნუ რა ქნას რუსები. აირჩია ხალხმა ის ისე თალიბანი და აღიარება. რა თუ უნდა ახსენო.
შენი დიდებისთვის რა, რომ ძალიან დიდი ქვეყანა დაამარცხე რა. ვისთანაც მოგებული გაქვს, უნდა ახსენო აბა. ვის უმალა? არა, არ უმალო, მაგრამ რა ვიცი, რაღაცა ჰიმნი ხო ცოტა სხვა რამე. რა არის აბა ჰიმნი? კარგი არ მინდა შენთან გამათი. დღეს მეორე. ჩვენ ახალ ჰიმნში რა შევიტანოთ რუსებზე. რაღაცა ნახეთ აჭარის კორპუსების ბინების რუსებზეა გაყიდული. ესეთი ჰიმნი რა. გაყიდული. ახალი ბათუმი თითქმის რუსებისაა. ის მინება ჰიმნში. დიღომში ძალიან ბევრი რუსი გადმოვიდა. იმშო დიღომია უკვე მაგარია დიღომშიც? კი. ერთ დღეს ეზოში ძაღლი ჩავიყვანე და მეგონა რომ სადღაც იქ ვიყავი რა. კრასნოდარში, ხო? ნამყოფი ხარ კრასნოდარში. კი. კიდე кайტორე. აბა რა იცი იყო? მე ვარ სტავროპოლში ნამყოფი. სტავროპოლში ხარ ნამყოფი? კი. რა გინდოდა ბოდიში რეცე კითხვის? ტრანზიტ. საიდან სად მიემართებოდი? აი სტავროპოლიდან სად მიდიოდი? სოხუმიდან ესენტუკიში. ესენტუკში. ანუ ესენტუკშიც ნამყოფი ხარ. ესენტუკიში. ხო, ანუ ესენტუკიში 2 წელი ვიყავ ისეთი. ისვენებდი. არა, სამუშაოდ. კონფერენცია. ეგ კურორტი არის. ხო, ესენტუკი მინერალური წყლების კურორტია და გავს ეგ დამისა მინვოდი. მინვოდი ჟელეზნო. მინვოდი თვითონ სიტყვა გეუბნება. მინერალია ვოდი. 1-6 ქალაქია მან ეგეთი ან მინიმალ სტავროპოლი რა ქალაქია, რა საკეთებს? სტავროპოლის მხარეა ეგენ ყველა. ხო, მაგრამ თვითონ სტავროპოლი ესო მინე დედაქალაქი. ხო და რა მესაკეთებს? კი. ეს მანდ თუ არ ჩახვედის. ავტობუსები არ გადის. ეგ ფუნქცია. და კლიმატით გავს საქართველოს დღეში სამჯერო წვიმს და მე რემზე გამოდის რაღაც ეგეთი. კავკასია რა, საქართველოში დღეში სამჯერ საწვიმს არ ვიცი. ბათუმში დაუშვათ. ქუთაისში. ამსტერდამში იყო ეგ. აი სად და ქუთაისში ეგრე არის. ქუთაისი არ არის წვიმიანი? არა, თუ წვიმს და თუ არ წვიმს არ წვიმს. ესე წერია იმაში, კაცო, საქართველოს ბუნება რო ისწავლება სკოლაში, წერია რომ ჩვენი კლიმატი მაგით გამოირჩევა. და იმ დაწერილს რა სენდობი, აქ არ ცხოვრობ და აკვირდი. ხო და აქ ესე არ ხდება, მაგრამ იქ ესე წერია. ხო და შენასაც ხედავ ის თქვი. ადასისულეს რომ ისინი თქვენს ხო არ დაწერდნენ არა სკოლაში, ბავშვს ხო არ მოატყუე. ეგეთი ადგილი არის ჩაქვი. ხო, აჭარაში შეიძლება რა. შემდეგი ახალი ამბავი არის ჩინეთში ადამიანებისთვის, ვისაც სამსახურში წასვლა არ სურს, კლინიკა გახსნეს. South China Morning Post-ის ცნობით, ვანახე. კლინიკის მიზანია დაეხმარნონ ამ ადამიანებს, რომლებსაც აწუხებს დაღლილობა, გამოფიტვა, ემოციური არასტაბილურობა, ან აქვს ზოგადად განცდა, რომ მათ მუშაობას აზრი არ აქვს, რომ დაეხმარონ და ფსიქოლოგები მუშაობენ ამ საკითხზე. და სხვათა შორის სამსახური წასვლა არ გინდა, ცნობას გაცლებდნენ და თურმე აქ სხვა. და სხვა შორის ეს არ არის, ეს არა ქვია. მოდი ეს გავისწოროთ. მოდი. მე დაშენ. ბავშვებს რა. მოდი კარგად მოვიქცეთ. კი, მოდი ვჭამოთ ახლა. ისები ვქნათ. მედიის ცნობით ეს არ არის, ანუ სიახლე, მანამდე დანერგილი ქონიათ სკოლაში, ვისაც სკოლაში წასვლა ეზარებოდა. ხო. ალბათ ეხლა გაიზარდა ის ხალხი და ეხლა სამსახურში ეზარება. ძალიან ლოგიკურია. და რას გეუბნებიან, ანუ და დიდი რიგები დგას ნეტა ესეთ კლინიკაში. მე ეჭვი მაქვს, რომ კლინიკა რო ქვია, უკვე შენინებით არ მიდიხარ. აბა ვის მიყავ ხარ? არის სპეციალური აი, ორგანო. ბავშვი დაუშვათ მშობელს მიყავს. შემდეგი ეტაპი რა არის? ჩინეთში არ მგონია, რომ შობელს სკოლაში სკოლიდან წაიყვანდა. არა, სკოლაში არ მევიდა, დაეზარა. სკოლიდან რა, ბევრი ბავშვები არის, რომელიღაცას ითრევ და წამოიყვან. შემდეგი ეტაპი რა არის, მეორე წარმოებული. აქ წასვლა რო გეზარება. კლინიკაში. სამსახურში წასვლა რო გეზარება. იმის სამკურნალო კლინიკაში რო გეზარება მისვლა მაგის სამკურნალო კლინიკა. მაგაზე უკვე მასაჟი. მაგაზე უკვე მოდიან და გაგტყიპავენ. ოხ, ბიჭო. აი, მე მგონი რა არის, იმდენი არიან, რომ რაღაც სამსახურებს იგონებენ. კი. შეიძლება ვთქვათ, ესეთ სამსახურიც მოიგონენ, რომ აი ოჯახში ხო ხარ, ხედავ რომ რომელიღაცა ოჯახის წევრს სამსახურში წასვლა ეზარება. რეკავს სპეციალურ სამსახურს და ძალით მიხავთ. ეს ეწინააღმდეგება და ისინი მიათრევენ. პირიქითაც შეიძლება, რომ ძალიან დიდ სამსახურში მოდიან და არა. ოთახანი შეისვენენ.
რა, ჩინეთია, რას გაიგე? შემდეგი ნიუსი არის საოცრება რა. გახსოვს ადრე ქონდა ესეთ ნიუსი, რომ ყალბი საელჩო რო ქონა გახსნილი და ფულს რო აკეთებდა. ჯიგარი. ინდოეთში. არა, ყალბი საერთოდ ჩვენ გვინდოდა, იმას ყალბი პოლიცია ქონდა. ხო და ხო გახსოვთ ჩვენ საელჩო რო მოყოლ, ჩვენ ფანტაზია ისე ვერ განვითარდა, როგორც ვიღაც ინდოელის. ინდოელმა თავი დაიზღვია, რომ მე სხვა ქვეყანას არ ერჩივნა და მოგონილი ქვეყნების საელჩო. საელჩოები ქსელი გააკეთა. არა, აი მაგალითად ხალხს ეცნობოდა როგორც სებორგას წარმომადგენელი. და ვესტ არქტიკა, ესეთი ქვეყანა მოიფიქრა და დასავლეთ არქტიკა. ხო. ხო. და იმის ვიზებს აკეთებდა, მიღებებზე დადიოდა. აუ რა ჯიგარია. ხო, მაგრამ მიღებებზე დადიოდა, ეხლა იქაც სხვა დიპლომატები ხო არიან და არა და- ხო მიხვდებოდნენ. არა და იმას პირდებოდა, ხალხს დასაქმებას პირდებოდა. აჰა. რომ ამ ქვეყანაში წაგიყო და ფულს ართმევდა რა. ეგ აკრძალულია? ქვეყანა მოიგონო და საელჩო გააკეთა. ხო, რა უფლებით და მიგრძალო? რომ დაემტკიცებინა რომ მართლა არის და რაღაცა სოფლიო ლიდერებთან დამონტაჟებული ფოტოები ქონა, რომ ვითომ ვიღაცაებს ხვდებოდა რა. ჯიგარი. ისო რა კარგი კაცი ხო. რაღაცა რომ მოვიგონე ხა. ფოტოშოპი დაამუღამა და საელჩოები გახსნა. მითხარი რამე ქვეყანა? სემბორეთი. აჰა. სიმბორეთის ოფერს გავს. სებორგა არის. მაგას ისო ხდება ქვემო სემბორეთი სემბორეთი რა რატო ეხა შვედეთი თუ არის არა, სემბორეთი ვესტ არქტიკა კარგი მოფიქრებულია რა გავს იმას რა. სებორგაც კაია. აი ეგ რო გავაკეთო ანუ რაღაცა სახლი უნდა იქირაო, დააწერო სებორგა ემბესი. ხო embassy of რაღაცა ისა სებორგა დემოკრატიკ რეპუბლიკა. ხო გააჩნია. შეიძლება მეფე გყავთ. მაგრამ ისეთ სახელი უნდა არქვა, რომ არ დაგიჭანი. ფალშლანდია რო და არქვა მაგალითად. ხო თვითონ სიტყვა პრობლემა ნუ მენდობი. ახო წერია წერია რომ აფერისტობას აქადი შმანადა რა. შმანადა. ხო ან მე ამსგავს და ის ინდოელები წარმოიდგინე, ვინც გახარებული სახში მივიდა შმანადაში დავსაქმდენი. ნეტარაზე მიდიოდა. რა უნდა და ეკეთებინა. ბიჭო თან ამ ინდოელებს ხო ბევრი ფული არ აქვს. ანუ $2 $2 ალაპარაკი. შეიძლება ფულზე დავა ჩუსტებზე ბანანი. კათამი და 7 ბანანად. რაღაც სერტიფიკატი ამოუბეჭი და შეიძლება ვიღაცა დიდხანს იცეკვა და და ისე ბევრი საქმეა. ჯერ გერბი უნდა მოიგონო რა დროში. პრობლემა არის სელაპი ორი სელაფი. აიღებ არა ორი სელაპი კოცნაობს არა ეს ხო ფოტოშოპი დამოღებულია და აკეთებს ფოტოები. ჯამე ნაკეთიკიდან. ხო და ვინც მოდის იმას ხვდება რომ იქ ბევრი ნაყინია რა. ეგ თუ ჩრდილოეთის ქვეყანა არის ხო, აბა ვესტ არქტიკა. არა ხო თუ სამხრეთი არის სებორგია თუ არის ორი მელია. მე ხარ ახალხი მეწოდება, იცი? მალოს. ორი მელია. ვიღაცებმა რომ ვიზა აიღეს და წავიდნენ. საწავი აეროპორტამდე რითი წავიდა სადღაც ფინეთში რო დგას და იცოხის რომ წესით იქითუნა. კუჩაში გავლენებს რო ეკითხე. ავტოსადგურში ზეითკენ რო იშვერს ხელს რომ იქით უნდა იყოს ვესტლანდია. რაღაცას რო განახებს. ვესტ არქტიკა ვესტ არქტიკა. ოხ ბიჭო რა შეიძლება ყალბი რუკებიც გამოსცა. სადღაც ეკნება კონსული დამატები. ხო, ირლანდიის რა უნდა ეხა რუკაზე მიჩამატებას ფოტოშოპი თუ იცის მადაგასკარი რო დააპატარაო და ირლანდიასთან ჩასო. აიტანო ირლანდიელები ინდოელები ბევრი რუკი. ადგილობრივ მოსახლეობა და პასპორტი პასპორტიდან ვიზა აქვს. და ეგრე კონსულიგი და ჩვენთან რო სამედიცინოზე ვიღაცა სწავლობს რომ მე იქ გააგრძელოს. მამამისი რო წავიდა მამამისი და 14 ძმა რა არის ეს ხალხი ერთ ადგილას თუ გააგზავნა ბევრი იქ შეიძლება რაღაც დროის მერე დაარსონეს ეს სახელი შენ ძმას არ უთხრა ეს იდეა თუ შეიძლება გაგიშდეს თვითონ როგორ ვერ მოიფიქრა. ხო ინერვიულებს და кай ფული გაკეთდებოდა მაგაში.
ეხა საკაბაბეში გამიხსნის საერთოს კაბაბი და ვიზები საერთოს არა საკონსულოს ვიღაცა მოი გამოხედავს იქ და თქვენ ვიზაზე ხარ კარგი კაცი არ არის ეს მაგრამ სებორგა ძალიან კი გამახალისა სებორგა ორი ქვეყანა რაში დაჭირდა ბიჭო ეთყობა ვინც სებორგაშია ვისაც სებორგაშია უნდოდა არა ბიჭო ერთმანეთთან აგზავნი და ვიღაცა მოვიდა და სებორგაში არ გამოვა თქვენი მაგრამ არა ვესტარქტიკა შეიძლება როგორ ქონა იცი რაღაცა ელჩო რო ითავსებს ხო არის ხო ვესტარქტიკა ითავსებს და სებორგას ალბათ ანუ სებორგას ელჩი იყო და ვესტარქტიკასი კონსული ხო და ეს ეუნებოდა რომ ვესტარქტიკას პირონ საელჩო კი აქვს კენიაში მაგრამ იქ წასვლას ეხლა ძალიან მონამოსო ტიპი იყო ტურებსაც გაყიდა სებორგაში რატორი უნდა გაყიდო რა უნდა ნახო აი შეიძლება მოიტყუებოდი აფერისტი რო იყო სოფლიოში ყველაზე საშუალო შადრევანი ხო ვერ მოედავები რა ვერ მოედავები თვითონ ქვეყანა არა რაზე უნდა მოედავ შადრევანს არა ვერ შეიძლება საშუალო შადრევანი ვა რაღაცა ყველაზე აკეთებს მაგას რა ყველაზე საშუალო არც დიდია არც დიდია მაგრამ ყველაზე საშუალო და ნეტა მოფიქრებული ყავს ვინ არის სებორგას პრეზიდენტი ხო ალბათ რა და რა ხალხს ეყიდი და ხო წარმოგიდგენია პარლამენტის თავმჯდომარე ვინ არის ან სებორგული მუსიკა ფოლკი სებორგული ისა კულტურის დღეებს ატარებდა სებორგას დღეები ვესტარქტიკაში ხო აუ ძალიან მაგარი ძალიან დამევას აი მაგარ რაღაცაზეა დაჭერილი და დაიჭირეს ეს კაცი ციხეში რაზე ხარ დაჭერილი მაგარი კი სებორგა მოვიგონა მოგონილი ქვეყანის გულისთვის დამიჭირეს ეს იყო ახალი ამბები დღეისათვის ძალიან კაი იყო დათოს ვიცი რომ სებორგა მოეწონა ძალიან კარგი ნიუსი როგორ დაიჭირეს ის ხო სებორგას ტერიტორიაზე იყო სებორგას მოქალაქე არ იყო საერთოს ტერიტორიაზე როგორ შევიდნენ დიპლომატიური ხელშეუხებლობა არ ქონდა სპეცოპერაციით გამოიტყუეს სტუმრის ნაწილის დროა ჩვენს გადაცემაში დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია მუსიკოსი გიორგი გიგაშვილი გიგიშა გამარჯობა მოგესალმებით ალილუია ქვია როგორც იქნა ისე მიხარია ყოფნა დიდი ხანი თუ გინდა იკი მე გუშინ ღამე ვიტირე დიდი ხანი გვინდოდა რომ ყოფილიყო ჩვენი სტუმარი ხან ჩვენ არ ვიყავით ხან შენ არ გიცალა ხშირად დადიხარ სხვა ქვეყნებში და გამ ქვეყნებში და არ გცალია ერთხელ ჩამომაკითხე და მე არ ვიყავი ერთხელ ხო ბერლინში ჩამოგაკითხეთ და იქ არ იყავი და მოკლედ ეხა როგორც იქნა არის რა იკითხა ჩვენ როდის არ ვიყავით ხან ჩვენ არ ვიყავ არა რაღაც დროს როგორ არის შენ როგორ არის ჩვენ მაგაკურნებდი ერთხელ იყო მოსული და გასულები ვიყავით არა ეგ ნიშნავს იმას რომ მე რო აქ ვიყავი თქვენ სხვა სტუმარი გყავდათ უკვე ჩაგვეხებოდა ან ჩვენ რო ვიყავით ბერლინში და ნინი ნუცუბიძე გყავდა მაშინ არ იყო ბერლინში და ეგ კი ეხა რა გადავნებთ ხან რა კონკურსზე ხარ იმარჯვებ ხან რაზე ეხა რა ეტაპი ეხლა დაფუძნებული ვარ ბერლინში და იქ სწავლობ უნდა გითხრა ეხა ფარიკაობის მსოფლიო ჩემპიონატზე სამწუხაროდ ბრინჯაო არა მე მაგაზე არ გავალ იმიტომ რომ დიდი პოლიტიკური ამბებია აჰა აქ ხო შეგვიძლია ამაზე ყველაფერზე შეგვიძლია მაგიტომ მოვედი ახლა რომ გამოგიშვას იქიდან იმიტომ მოვედი უბრალოდ არის ჯონ YouTube და ის სანამ ძალიან მიხარია ძალიან ხო იქ ვარ ბერლინში ვარ და იქ ვსწავლობ იმიტომ ვსწავლობ რომ სტუდენტური ვიზა მქონდეს და გადასახლები არ ვიხადო რა სწავლობ ანუ რა ქვია მაგ მიმართულებას რასაც ჩვენ ანუ მეორეჯერ ჩააბარ რაღაც ხო დაამთავრე მუსიკაზე ჟენევა და თბილისშიც ვისწავლე 2 წელი და მე ჟენევაში ვიყავი და ეხა ბერლინში ბერლინში მუსიკას სწავლობ თუ რამე ხელობა გინდა კაფელი მეცაღე არა მუსიკა და ქვია performance art აბა ეხა ლამაზად ქართულად ნუ
ქართულად ნიშნავს დაკვრას. აი ესე მარტივად. ანუ დამკვრელი გინდა რომ დამკვრელი ვარ. მართლა აი ესე. ზუსტად. მაგრამ გადათარგმნა. კი, ნუ ეს ვარ რა. ესავარაც ვარ. მაგრამ იქ ერთი როგორ დადიოდი? მე დავდიოდი 6 წელი და ეგ კონსერვატორიაში. მაგამდე 10 წლებში დავდიოდი 12 წელი. ჩარჩი? და 10 წლები ნიშნავს 10 წელს. მე ვერ გაგიგე. აი ძველი სკოლა რო არის 110 წელია უკვე 100 წლები არსებობს, აი მე რამდენი წელია. ეს ნიჭი 1 წლი. კი. ნიჭი 1 წლები აქამდე იყო 10 წლიანი და რადგან სკოლა იყო, მე სკოლა დაფუძნდა 12 წლიანი გახდა. მე სკოლა მოაშთეს და მარტო მუსიკალური სასწავლებელი დარჩა ისევ 12 წლიანი, მაგრამ 10 წლების სახელი შეერჩა. როგორც რა ვიცი, იმ ისტორიის გაგრძელება რა. როგორც დათოსთვის ლენინის მოედანი რა. კი, ზუსტად. მაგრამ ბიჭო რა არის, იცი რა, წონაში რო გატყუებენ, ჰამარ, თოაში რო გატყუებენ. წლებში, წელში. კი. მაგრამ მე 2 წელი ვისწავლე კონსერვატორიაში, მაგრამ არ დამთავრებია, იმიტომ რომ შემოთავაზე ჟენევაში სწავლა. კონსერვატორიაში ვისწავლე 2 წელი 5 წლებში. 2 წელი სწავლა 3 წელში. ჟენევაში ამდენი წელი სწავლა? წელიწად ნახევარი, უბრალოდ მე ჟენევას ვერ გავუძელი. ხო, ჟენევა მძიმეა. მართლა ძალიან უმძიმესია. ნუ ყველა დადის ფურცლით და ბანკროტით. მე არც ფურცელი მაქვს, არც ბანკნოტი. მე მოგცემ ფურცელი. ბანკნოტს ნუ გსხოვდა ფურცელს რატო დადიან? ბანკნოტი არა, ნუ სულ ისინი არიან ბიზნესმენები და მე ვიგე ფუჩის პრობლემა. ფურცელი დადიან ასე. მე თვითფრინავებს აკეთებენ. არა, ნუ ხო და გაგვიუქმებენ ჩვენ უიზოს. დეპრესიული იყო ძალიან და მე გადავედი ეს ფურცლები შრია. ხმა და მე გადავედი იყო დეპრესიული რა. ბიჭო, როცა ასარჩევად გაქვს ბერლინსა და ჟენევას შორის, აი იტყვი რომ და რატო არ მეთანხმე? ეხა შენ ირჩევ ქუთაისში. ჟენევაში არ არის ამ ჟენევა და დეპრესიული რაღაცა ქუთაისში გაზდილი კაცი. არ არის პირველი როცა მისთვის ზასტავა და მხიარობა. მე კიდე ის მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდხნიანი კი არა და ძალიან დიდი ხანია თქვენი ფანი ვარ. ხო, გუგული დიდი ხანია? კარგია. ერთი 5 წელია. 5 წელია, ну 7. ანაირად ის პორცკაცი. შვიდიანსა. ასაკური მუსიკა შენი ის არის, ხო? სფერო. ჰობი. კი, და მე მაინტერესებს რატო მორჩა ოქტავაზე საუბარი ამ აი, ნახე რა მუსიკოსებს თან არ ვაპირებ მაგისგან. მე კიდე ერთხელ და წელია. შესავალშივე მივხვდით რომ ამბებაში შეთან. მაგრამ ეს ხო მე არ მომიფიქრე კლასიკურ მუსიკაზე ვისაუბრებ. არა, მოდი კლასიკურ მუსიკაზე ოქტავაზე. ჯერ ოქტავა გავაცნობ. მოდი არ არის სამგადავთ. ჩვენ 5 წელია გვიყურებ, დაახლოებით მაგდენია ჩვენს გისმენთ და ძალიან მოგწონს ის რასაც აკეთებ პლეილისტებში, ყოველ შემთხვევაში მე და იკოს ვიცი რომ ყავს ძალიან დიდი მადლობა. გვაქვს თქვენი სიმღერები და ძალიან კარგია. უღრმესი მადლობა. თქვენი სიმღერები გითხრათ თუ ნუცუბიძე. გვინდა და შენი არა, ნუცუბიძე, ჯანგო, რაღაც ერთად აკეთებენ. გვინდა და შენი დათრევა და შენთან ერთად რამის ვეშჩის გაკეთება. მოლხენა. არა, რამე ვეშჩის ჩაწერა. დიდი სიამოვნებით. მაგრამ ოქტავაზე არ შევჯერდეთ? შევჯერდეთ. მოდი, მე შენსკენ ვარ. თავიდან ვიგებ. აქ ვიღაც შენ პასუხს მოვისმენ და მე გეკითხე. რაღაც მომენტის მერე ავირიეთ. კი. აღარ ვიცით ვის ვენ. ოქტავა არ არსებობს ესე ოქტავა არ არსებობს. ვა, ვერსიას არ ველო. სამფუძველში. ოქტავა არ არსებობს და კლარიციან და ანუ თავიდანვე აბსურდში. ფილოსოფოსები შემოგვეჭირა. ოქტავა არის 2 ბგერა და
ერთი სახელწოდება. მაგალითად დო და დო არის ოქტავა, მაგრამ დო არის ერთი ბგერა. ხო, არსებობს მაინც. კი, არსებობს. მოკლედ არ შეიცავს ჟენევაში რა საუბარი. არ შეიცავს სხვათა შორის დეპრესიაში რო ვიყავი, სულ თქვენ გიყურებთ და გისმენდით. ეს ცალკე თემა. ეს ის არ არის, აქ მოსაყოლი არ არის. 13 ბგერა, 12 ბგერა, 6 ბგერა, არც ერთი ბგერა არ არის, ეს არის დო და დო. თუ ჩვენ ვამბობთ გამას, გამაში არის კი ბატონო ის ბგერები. ოქტავა არის ორი ბგერა, ერთი სახელწოდება. დალაგებული ამბავი არ მივიდა. თავდაყირა და ამას გუშინ ფიქრობდი როგორ ჩამოვაყალიბოთ. ანუ დოდან დოდე არის 7, ხო? არა. 2. დო და დო არის. 2. ერთი სახელი. ის ორი მეუმატე რასაც. 4 გამოდის. ანუ არა, არის ორი ბგერა. კი, და ერთი დო ან რე ან მი. რედან რემდე ხო ორი რია, მაგრამ რე ქვია. ან ოქტავა არის ესა. აი ზუსტად. მორჩეს ამას საუბარი. აქ უნდა დამთავრდეს, გიორგი, რაღაც ახალი მე 2 წლის წინ დავამთავრე. მე არ მომეწონა როგორც. მაგრამ ახალი რამე თქო ეხა. გამა. დიდი. გამაში რამდენია? გამა დიდი თემა, ძალიან დიდი. დიდი თემა შევეჭიდა. ჩვენს არსად არ გვეჭკა. გამა იმდენ დიდი თემაა, რომ ცალკე დავალება იყო ხოლმე. გამები. კი, ამდენი წლიდან ვკრავ. 4. ნუ აი ეს წელს აკაცკანა. ნუ 4-დან მოდი ეს თქვა, დაკვრა ხო მაგას არ ქვია და 2 პლუს და 6. 4 წლიდან უკვე დაიწყე სიარული? 6-დან დავიწყე, მაგრამ 4-დან დედა ჩემი რომ ეხმარებოდა და მასწავლიდა მაგას ვარქმე, მაგრამ ნუ მაგას ხო დაკვრა არ ქვია. რატო? შენ რო 4-ის იყავი და უკრავდი, ასე გიორგი დღეს ვერ უკრავს. მაგრამ რა ვიცით, რა ვიცით. ის უკრავდა ისე მე 2-საც უკრავდა. ზუსტად, ამიტომ შეიძლება მიგებს, მაგრამ 2 პიანინო მქონდა სახში. კონკურსებში, ნიუსებში რო კითხულობდი, ბევრი კონკურსებში იღებდი მონაწილეობას და ბოლოს იყო კარნეგიში უკრავდი ბოლოს. კი. კარნეგი ხოვლი? კი. თვითონ ხოვლი. რაღაცა დარბაზზე. საერთოდ ჩვენ სადაც გქონდა ლაივ ნიუ-იორკში, ისიც კამერული მუსიკის კაუფმანის კი ბატონო, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი. ხო რა ხარ გამოსული? არა, კი ბატონო, ანუ მაგ ჩვენ როგორც კლასიკური იუმორის წარმომადგენლები. კი. და არანაკლებს საჭიროს ხოთა შორის, თუ მეტი არა. ამ ვითარებაში შეგვიძლია რაღაცა 1-2 სიტყვა დავასვა. ჩვენ რა ჩავდე ეს ბიჭი ჩვენთან არის და შემოუშვი. თუ გიან წამოყვევ კულისებში დაგაჩა. ან ის რო იყო ვორმაფი ხო, ვორმინგ-აპ დავიდან რომ გაახიეს დარბაზი და მე არა, მაგაზე საკაიფო ვიდეო გვაქვს. კი, და ჩვენ შენი ვიქნებით კარნეგიში რო. კი ბატონო, დიდი შემოვნებით. შენ წერ მუსიკას, დაგიწერია რა. კი. კლასიკური შენს? ერთადერთხელ მიცდია, იმიტომ როგორც მე პურად და პურზე არის რაღაც ხო, რომ მე მიცდია 6 ჯერ. და არაფერი არ. არა, მე ერთხელ შემიკვეთეს ბეთჰოვენის ფესტივალმა ბონში წინა წელს და ზუსტად თქვენი შვილი ბაბუაშემს და რა შეგიკვეთეს? რაღაც ნაწარმოები უნდა ყოფილიყო პლუს ელექტრონული მუსიკა და მე ნიკოლო ზორაჭველი ვიყავი და იქაური ორკესტრი და თან დირიჟორობდი, თან ფორტეპიანოზე, თან სიმფონიურ ორკესტრთან, თან ნიკოლა ამატებდა ელექტრონულ მუსიკას და ეს იყო რაღაც ბილბორდმა მაგაზე დაწერა? ბილბორდმა მაგაზე არ დაწერა, ბილბორდმა უბრალოდ შემიყვანა კროსვორდში. ჩემი ფოტო და შვეულად. და ხო არა, იმაში ვიყავი, რაღაც ქვეყნებიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან ერთი წარმომადგენელი მუსიკოსი იყო და იმ საქართველოსდან ვიყავი. შენ გაახსენდი. კი.
კი. აი, მოდი ხა ჩვენ გვაქვს როცა მოყვავს ესეთი ხალხი ბალეტის, კლასიკური მუსიკის რაღაცებს. ბალეტის. ხო, არა. ესეთი ხალხმაც ცოტა რო გაიგოს რაღაცები, ვეკითხე. მაგალითად, სიმფონიასა და რაფსოდიას შორის განსხვავება. თუ იცი. სიმფონია. კი, სიმფონია არის ჟანრი, რაფსოდია შემოიტანეს, მერე ლისტმა შემოიტანა, ეს იყო რაღაც აღებული, მაგალითად. აღებული, როგორც რამევასება, იცი? ტომი და ჯერიში ვარ, თითი როგორ. კი, მაგრამ ზუსტად ეგეთი დასაკრავია რეალურ ცხოვრებაში. მაქსერიაცა აქვს ოსკარი აღებული. ხო, ტომ და ჯერის მაქსერიაცა მაგას ქონდა ძალიან კი, სხვადასხვა. თითების ბოტოქსი არის პიანისტების, კი. რო გაიზარდა. თითების ბოტოქსი გაზრდისთვის არ არსებობს, მაგრამ ესეთი დაავადება არსებობს, როცა თითი გეხრება. როგორ? და თუ აი მაგალითად გეხრება არა ბუნებრივად და აქ პატარა ბოტოქს იკეთებენ კუნთი გააშაშონ და ძალიან რაფსოდიაზე რაფსოდი არის იგივე ჟანრი მაგალითად როგორც პოემა ეს არის რაღაც თხრობითი ჟანრი რომელიც ყვება რაღაც ამბავს მაგალითად უნგრული რაფსოდიები ყვება ბოშებზე ამბავს მაგალითად ვეფხის ტყავოსანზე რაღაც რო დაიწეროს პატარა სიმფონიური ნაწარმოები ვერქმა სიმფონიური ენაზე მუსიკის ენაზე ყვება იმ სად უნდა ვისწავლოთ ეგენა თავის დროზე უნდა გესწავლე მე არ მგონა ეხლა ვეღარ ჩაეწერები საჩუქრებზე გადავიდეთ მაგრამ ჩვენთვის გვაქვს საჩუქრები ხო ოღონდ შეიცვალა საჩუქრის გაცემის წესი მოიცადე ჯერ ხო აი ერთი გადაცემით წინ მოსულიყავი უბრალოდ გაგატანდით მოკლედ ეს არის ნიკოლა ხორცპროდუქტების ძალიან სასიამოვნო მთელი სპექტრი ნიკოლა ხორცპროდუქტების მათ შორის უახალი გამოსული კომაგი ვინმეს თუ კომაგობ ნახე სტადიონის ისა აქ პოპოტი ხო და სტადიონზე რამე კონცერტი მუსიკოს კომაგობ მიდის მაგასაც მიდის აქ უკნიდან აწერი მაგრამ ადრე როგორი მოიქი ადრე ხა ამას ხო მოგცემდით ეხა აღარ ხელს წაიღებდი ეხა რა ხდება ეხა ჩემია მომეცი ცოტა არა ამას უნდა კონდეს მე აგიხსნით წესებს გიორგი თამაშობს შეკითხვებს კი ბატონო ჩვენ სამი გავცემთ პასუხს და შენ შეგიძლია რომელიმეს დაეთანხმო ან თქვა რომ არც ერთი პასუხი არ არის სწორი სწორი თუ მისაღები მოდი გიორგის მოусმინე ვინც კითხვა არის როგორ არ ვიცი შენ არიც მოკლედ წესები ესეთია ამ საჩუქრის რა ეს საჩუქარი არის შენი მაგრამ თამაშობთ შენ საჩუქარზე კლიენტად წაიღებ თუ ნაწილობრივ გიორგი დასვამს შეკითხვას ჩვენ ვიტყვით პასუხებს თუ შენ რომელიმეს დაეთანხმები და სწორია შეინარჩუნებ იმას თუ არასწორი არჩევანი გააკეთე დააკლდება ესე სამკითხვა დიდოდოს კი ბატონო შეიძლება ცარიელი კალათით მოგიწევს წასვლა მაგრამ კაი კალათია სხვათა შორის მაგრამ ვიგულავთ კარგად ამ შემთხვევაში შენ გაქვს შანსი რომ ამ წაგებულებიდან ორი ცალი აირჩე და ცარიელი კალათით არ წავხვით ძალიან დიდი ბატონო ამ საჩუქრისთვის მუსიკასთან დაკავშირებული კითხვები კი ბატონო 2004 წელს Yahoo ესე თქვა 1000 ის გამოკითხა იუზერი ოკეი კითხვა იყო ასეთი რომ უცხოპლანეტელი რო ჩამოვიდეს უცხოპლანეტელები ვინ დავახვედროთ ხო და სავარაუდო პასუხებში იყო რა ოზი ოსბორნი პირველზე გავიდა ტონი ბლერი მაშინდელი ინგლისის პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრი ჯორჯ ბუში და კიდე ერთი ცოლქმარი რომელთაგან ერთ-ერთი მუსიკოსი ეს ცოლქმარი ვინ იყო უცხოპლანეტელები 2004 წელი და ცოლქმარი და ერთი მუსიკოსია მე შეიძლება ვთქვა რამე თუ გაქვს ვერსია და მე არაფერი მე მგონია ვიქტორია ბექემი აი მაგას ფიქრობდი ვიქტორია ბექემი და ვიქტორია ადამსი და დევიდ ბექემი ხო ნუ ერთ-ერთი მუსიკოსია რა ვიცი არა ნახე ისეთი ვერსია დადო რომ სხვას ვერც ვკადრებ ამ კითხვას მიპასუხეთ აჰა
არა, არ ვიცი. მაგან თუ უპასუხა, თქვენ ვერაფერს ვერ მოიგეთ. არც მინდა. ამიტომ სხვა რამე. ერთადერთი ვიცოდი ესა და ვერ ვიხსენებ. ისა ალბანო და რომინა პაუერი, მაგრამ ორივე მომღერალია. ისა ალა პუგაჩოვა და მაქს გალკინი. ალა პუგაჩოვა და მაქს გალკინი 2004 წელს იახუზე ვერ გაიგო. მართალი თორ. კაი, მიპასუხა. გიპასუხა. სწორი პასუხია დევიდ ბეკჰემი და ვიქტორია ბეკჰემი. შეინარჩუნე ჯერჯერობით. ბიჭო, ჟენევა. 12 წელი. 10 წლები. 12 წელი. მეორე შეკითხვა. მეორე შეკითხვა. რამდენი წლის ახარ შენ? 24. სწორია. ეს სამე შეკითხვა. ეხლა რო აღმოჩნდეს რომ 26-ის არის. ამას უბანარა ცნობილება. ამის გამო რომ ძეხვიდა. გამორ ძებს კარგა. აქტივი გახსოვს ეგეთი. კი, აბარა. ენტივი გახსოვს. ახსოვს. სწორია. 1993 წლის 2 მარტს MTV-ზე გავიდა აფრო-ამერიკელის პირველი კლიპი. რა თქმა უნდა ის ხო მაიკლ ჯექსონი, უნდა თქვა სიმღერა, რომელიც და გამომეცნება. კი, და პასუხი უნდა მეთქვა მაიკლ ჯექსონით. ბლეკ-ჰოაიტ. არა, ეგ მე იყო გაჩვე. ეს Jackson 5 არ იქნება. არა მგონი. ეს იქნება solo. ხო. პირველი სიმღერა სოლოს იყო, ესა რა ქვია. პირველი სიმღერა არა, ეს პირველი ხო და მე მგონი იყო ისა Billie Jean. Billie Jean. ისა საფლავები და რა ის გებია. ის ომები რო არიან სიმღერას. ეხლა თრილერი, ხო. ჩემი ვერსია თრილერი, ჩემი რეიკოსი. ბლეკ-ჰოაიტ. რომელს ეთანხმება? ბლეკ-ჰოაიტი მე იყო. ჯექსონი ჯექსონობდა. შეგვიძლია თქვა Billie Jean. მოდი ვიტყვი Billie Jean-ს. სწორი პასუხია Billie Jean. მე დარწმუნებული ვიყავი, რომ თილერი იყო. შივრები დარჩით. ბოლო კითხვა, აბა ეხა ნამცეცები თუ შეგხვდა. ის კომაგი მაგის. კომაგი და კრაკოვული რო დაგოტრევიო. წინ ვართ. ულაობთ. ეს ტერმინი მომდინარეობს გერმანული სიტყვისაგან დარტყმა. გერმანული არ ვიცი, იმან იცის. ეს ტერმინი ჩვენთან პოპულარული იყო 90-იან წლებში, პოპულარული მუსიკალური ტერმინი იყო და მე ნელ-ნელა გაქრა. ეხლა აღარ ხდება თითქმის. გერმანულად დარტყმა როგორ არის მითხარი? მიდი ბერლინში შენ ხარ. თუ არ გირწყამენი. არ შეიძლება წყამან. არ ხმარობამ სი. ან მასწავლებელი არ გეუბნება, ეხლა მოვიდა დაგანდა. ჩაგაპეტებ რა. საესტრადო ტერმინია უფრო. ნუკრი. მუსიკალური რა ტერმინი? საესტრადო ტერმინი. საესტრადო ტერმინი. რაღაცა მე დავიბენით ცოტა რამე მინიშნება შეიძლება რომ მოგცე. ბით არის? არა, ბითები ხაც არის და Beat ინგლისურ სურათად. დარტყმა, ნუ მეორე ვერსიით წარმატებასაც ნიშნავს. ეხლა უკვე რაღაცას თამაში ქვია მაგას. წარმატება? წარმატება არის გლუკ უფრო ის არ არის ინგლისურად რაც არის hit. ხო. hit-ი. ხო. შლაგერ. მაგის სინონიმია. შლაგერ, არის ჩემი ვერსია. შლაგერ გავს გერმანულ სიტყვას. კი. და საესტრადო შლაგერი, შლუხენ. არ დახარჯო მაგის. კი, შლაგერი და მართლა ამოვიდა. მე 90-იანებში. მე შენკენ ვარ და შენ ჩვენკენი ყავი, თუ არ გინდა იქიდან კრაკოვული ამოვაცა. კრაკოვული და კომაგი დაკარგო. არა, ჰიტი რა იყო, აი რაღაცას შლაგერი. დინარე ხიდის ქვეშ შლაგერი. არა მგონი. ეგრე ეძახდნენ შლაგერს 90-იანებში. შენ პატარა არ იყავი. ჟღერადობით გერმანულს გავს, მაგრამ შლაგერი. თან ისე იწერება. შლაღ გერმანულად შლაგერ დარტყმა არ ვიცი. შლაგონია. შლაგა. არ ვიცი, ჩემი ვერსია, თქვენ შენ რა ვერსია? შეიძლება რომ თავი შევიკავო? კი, შეიძლება. წამისგანაც. ხო, ნუ არა მაქვს სისულელის თქმას არ ვიცი ანუ. თქვი? შლაგერი. შენ? შლაგერი მე ვთქვი. მე არ ვეთანხმები. ეთ არ ეთანხმები. ეთანხმები? სწორი პასუხია შლაგერი. მაიტა გადმოდე გამოვარჩიოთ. მიდი მდობზე გავვა.
დაიცადე, ახლა ორი სწორი პასუხი იყო. ორ-ორს ვიღებ. რა თქმა უნდა. კაი, იმას კი. მაგას რა ხდება, ესე მიგვაკ. მე კომაგი და ისა. მოდი რა ვქნათ. შენ ერთი სამი. შენია შენ, რატო შემიძლია უარდო? არა, შენ გიძლია, იმიტომ რომ ეს არის. ერთი წამი. ყველაზე კაი რომელიც არის, აი ახალი ეს აი, მოდი რა ვქნათ, ისი მოდი ამ ერთხელ რა ხან პირველი ხარ. დანარჩენები რო იცოდე. ზოგადად შენგან თანხის დაგიბრუნებდა, რო დამთავრდება იქ გამოხარ. ახლა რომ გამაწოდეთ რა. აქ რო კეთილები გამოჩნდა. ეს არ გეგონოს რომ ძალიან დიდი მადლობა. შენი საჩუქარია რო? მეორე საჩუქარიც რო? ახლა ამაზე რა თამაში? ამაზე არა. ამაზე არ არის. ჩვენი სპონსორია ელიტი და ონორი. ხა, თავისი გარანტიის ფურცლით? ხო, აბა. ძალიან დიდი. ონორი ეს არის ყურსასმენები უსადენო, ანუ არ ეცადო რომ მავთულებს შეუერთო. უსადენო. ანუ აი მუსიკოს რო გამოგადგება ორი ცალია, ანუ ორივე ყურზეა გათვალისწინებული. შვენიერი. ანუ ზოგი ხო ერთი ცალი იყიდა. ყურსასმენი. ანუ ყურებსასმენი. ეს არის ჭკვიანი საათი, ონორის ძალიან ჭკვიანი საათი. არ ვიცი კალკულატორი არის თუ არა, მაგრამ დაგეხმარება ციფრების მიმატება გამოკლება. წლების და ეს კალენდარია და ყველაფერი. კი ბატონო. უღრმესი მადლობა. ღმერთმა მშვიდობაში ძალიან მოგახმაროს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით. წარმატებებს გისურვებ ეს ბერლინში. ოცნება ამიხდა თქვენ არიცით. დიდი ნატრა. არის მოკლედ გეგმაში გვაქვს რომ იქ გავაკეთოთ ლაივი, რომელსაც ვაკეთებთ ხოლმე და ნიუ-იორკში გქონდა და ვორმაფი. ხო და აუცილებლად დაგპატიჟებთ, ესე იგი თუ იქ იქნები და ვორმაფზე ერთი კვირთა და თუ ცივი ოქტომბერი. ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრის ნაწილი დასრულებულია, გადავდივართ მომდევნო ბლოგზე. ვიწყებთ სოკარის რუბრიკა შეისვენე და აიუს ენერგიით და დღეს ამ რუბრიკაში ჩვენი სტუმარია მაშველების იგივე რესკიუ-3 საერთაშორისო ინსტრუქტორი კაკი კობიაშვილი. გამარჯობა. გამარჯობა კაცო. გამარჯობა. გამარჯობა კაკი. გამარჯობა. კაკი. შენ ხარ მაშველი, შენ არა, ეს არის მაშველების ინსტრუქტორი. მე ყოველთვის ზირებული. მე ყოველთვის საშველი ვარ. ამიტომ მაშველი სუნჯი. ზოგადად ვასწავლი მაშველებმა როგორ უშველონ შენნაირებს. საშველებს. თუ საერთოდ ანუ მაშველი მომაკითხოს კითხავს, კაკი ხარ გასწავლი. კაკის ჯგუფიდან. აი ნაკადი ყავდა მაგას. კაცრი ხარ კაკი? კაცრი მაგრამ სამართლიანი. ცოლს აქვს რაღაცა ეგეთი სტატუსი. ფრანგულის მასწავლებლების ტრენერების ტრენერია. ეგ ჩემი შემდეგი ეტაპი. ხავს ისა ვიღაცა მოასწავლა. არა, ეს რა არის, იცი მაშველს რო გაუჭირდება მურეკავენას. მაშველის მაშველი. სუზემოთ ვინ არის? ვინ წყვეტს? ღმერთი. მაშველების რაც გიწერია რომ არ აქვს. მაშველების გერბზე ის არის ფეხსაცმელში ჩასაყოფი მაშველი. ვაუ! ეს კლასიკა. ეს არის კლიპსი ამოგაჭა. აკარტატო. ეს არის პირველად გაკეთდა კლიპსისთვის. ეს არის რომ კლიპსი 45000-ზე ავიდა. კაკი არის მე თქვენგან ფოტოსინთეზში წავიღო შეიძლება. ეგეც მაწყობს ისეთი მაგარი იყო. ხო, ერთად დავდოთ კოლაბორაცია. კაკი არის კაკამას სტუდენტობის მეგობარი. კი ბატონო. გაგეცინებათ და ჩემი შემდეგი მეგობარი და ასე შემდეგ. ქრონოლოგიურად რომ იყო. ხო. ჩვენთან ერთად იყო კავენს როცა თამაშობდით მაშინ ჩვენთან ერთად იყო კიევში. არა, უცნაური კაცი ხარ, მაშველი ხარ, კაიაკერი ხარ. ძალიან საკაიფო მღერი ხარ. კიდე რა საკითხი? ავენში გობანქნა ეგ ყველაფერი. ხო.
იმიტომ რომ კავენი ხო ხსნის, რა ქვია. კაიაკერობა როგორ ხნა კავენმა კზე იწება ორივე მეტი რა კავშირი აქვს. ერთხელ ვერ წავიდნენ ავტობუსზე. არა, სხვადასხვა დაკინ ჩამსვა მე კაიაკში პირველად და არაბზე. და ვინ ამოგიყვანა ეგეც? არა, მე თვითონ გამომიარა ჩამოვედი დავხდი ოღონდ ჯერ ვიღაც ქალს დავეჯახე. აი ეგ უნდა. ნუ ეხლა წყნარად წავიდეთო და შვიდად მივიდეთო და ბაყა. მაგალს დავხდა. მაგრამ წყნარად ჩავედი, წყნარად ჩამოვსურეთ, თუ რაც ქვია. კაიაკის ამბავში რამდენი ადამიანია საქართველოში ქართველები დაკავებული? ალბათ თავი ბოლო 10 კაცი იქნება. მართლა, ესეთი ვიწრო ზოგადად სოფლიოში ძალიან ვიწრო. იმათიდან ალბათ მეათე მე ვარ. ესე მე-11. კაიაკი რამდენი გვაქვს ქვეყანაში? თვითონ ნავი. შესაბამისად პლუს 1 ან 2 სარეზერვო იქნება მომავალი კაიაკერებისთვის, აი კორო მოინდომებს და არა მე ხომ აღმოსავლეთ საქართველოშია ყველა, თუ იქითაც არის დასავლეთ. მე რატომ მიყურებ? ჩემ წონასაც უძლებს კაიაკი. წონაც უძლებს, მაგრამ ფიზიკურად ვერ ჩაედე. მაშველი. კაუში. წავიდა გლიჯილით მეორე. არა, ეს არის კლიპს ინტერნეტში. ამალო დაიხუროს. მაგრამ და რო გამიჭირდება შემოვიტრიალებ. 10 ხო არიან და საერთაშორისო ტურნირებსაც ატარებენ ყოველ წელს, ხო ესეა? გურიაში იყო ჯურზე რა. 5-6. ხო. 6 გურიაში ჩატარდა. მე მაგრამ გამიკვირდა სიმართლე თავიდან რომ გავიგე გურიაში ჩატარდა. რატომ წარმომედგინა რომ სადღაც უფრო ზემოთ მთაში უნდა. მეც მაგრამ გამიკვირდა სხვათა შორის გურიაში რომ ჩავედა ეგეთი მდინარე რომ ნახე. მეც ეგეთი შაბერტილი მქონდა სანამ მდინარესთან დავმეგობრდებოდი და კაიაკში ჩავჯდებოდი, მეგონა რომ სადღაც გური და თერი ინვარწვერიდან უნდა დაეშო რა და გურიაში რომ ჩავედი სიმწვანე და სილამაზე და ესეთი თის მდინარე ჟუჟი მდინარე ჟუჟარეის ვატარებდით და ის არის რა ქვია სპეციფიური დინება და ძალიან ტექნიკური მდინარეა და ნუ ბოლოს ევროპის ჩემპიონატის ერთ-ერთ ეტაპად გადაიქცა ჩემპიონატი კი ანუ ესეთი აღიარებული ჩემპიონატი გახდა ამ სფეროში და ნუ არ გვაქვს მდინარე შენ ბორბლები დაუმაგრეს საერთოდ დაეშვი მე ბოლოს რა ქვია კოვიდებმა და მე ომმა და იმან აგურია და გადავწყვეტეთ რომ ამ ეტაპზე ესე აუზაზე დაგვეყენებინა უვადოთ. აჰა. ეხლა მე საიდან ვიცნობ, ესეც საინტერესოა, საიდან ვიცნობ კაკის. ის მეუბნებოდა წინაკვირას, რომ კაკისო ყავსო ჭყიკვიო. ხო, ვენეს უყურებ. ჭყიკვი ყავს. ჭყიკვი, საი როგორ ყავს ჭყიკვი. როგორი ჭყიკვი, ისი აქეჯდა. შინაური. ხო, შინაური ჭყიკვი. ყავდა გავუშვი. გაუშვირას. ერთი თვე მყავდა ზუსტად. სმავასწავლე, ჭამავასწავლე, კაიაკი, ვასწავლე, ამადობა, გინება. და გინება რომ სხვა ჭიქმა და ჩაგრო. მაშველობა სხვა ჭიქს თუ გაუჭირდა. და ბოლოს სადა ჩემმა ცოლმა იპოვა ქუჩაში ბავშვების სკოლაში მიყავდა და მირეკავს. ეხლა მანქანით უკიდა ხომ გადავარე ბარტყსო და ეზოში შემოსვიო და ეხლა მიდი და მიხედეო და როგორ დავიცავ ესე ჭიქს როგორ უნდა მიხედო ეგრე დაგუგლა დავიწყე როგორ უნდა მიხედო ამოგიგდო აშველი კი ხარ მაგრამ ჭიქვისთვის ჯერ მაშველი არ იყო და შემოვიყვანე ჭიქი სახში და რა დაარქვი ზაქარა ჯაფარა ჭიქის ერთ-ერთი ქართული სახელწოდება ყოფილა ჯაფარა რა ჯიშის თვითონ რა ხო და მოკლედ ჯაფარას ჯაფარა და შემოვიყვანე სახში ეშხიკვი და როგორ იყო იცი კვდებოდა უკვე და պետք է 1-2 საათი მოუვლი და მორჩამეთქი და ბიჭო გადარჩა და მთელი თვე ჩემ კისერზე იცხოვრა ხოდა დილას მიფრინავდი და მატლები მოგხოდა არა პირველი კვირა ჩიჩქნიდი ესოს რომ რაღაცა მე წავიკითხე იმაში რომ თურმე არ შეიძლება ეგეთ პატარაისთვის მატლების ჩატეჭმევა იმიტომ რომ ბაქტერიები მაგრამ მაინც გადარჩა აბა რასაც და ყველაზე მაგარი გამოსავალი ალტერნატივა მე ვნახე რომ ყოფილა ეს კატის საჭმელი რო არის იმას ვულბორდი იმაში რა ვქე წყალში და ვერ ჭამდა, ანუ კენკვის რეფლექსი არ ქონდა.
და ჩინური ეცინი რო არის ჭხირები ხო ეს მაგას რო ნისკარტი ეგონა დედა ეგონა ჭხირები და თან რაღაცნაირი ესეთი ხმა აქვს რა დროშიო და მაგრად ის კატეგორიულად ითხოვდა შემაწუხებლად და თან დღეში 6 ჯერ თუ რაღაცა უნდა ჭხიყვი არ ტრენინგდება იმაზე ბრჭყვიალა და რაღაცები რომ მოიტანოს და კაჭკაჭი არის ხო ხო და რო მე ფრენა რო ისწავლა უკვე ხო ფრენას როგორ ასწავლიდი ეგ ასე ტოძე დავსვი მოდი და ოთახში ესე დარგოდი ესე მოდი და მეზობლები როგორ ვერ არის კაი მე სობლებს ეხავ ეხა ხო გაფრინდა და მინდა რომ მოფრინდეს და ხანდახან ეზოში გავდივარ ხოლმე და შემოჯერ გავხედა მეზობლები და ჯაფარი საში მყვირი ვარ ჯაფარი ბიჭო ესე რომ მოგეჩვია როგორ გაფრინდა მე როგორ და ფრენა ხო ისწავლა ჯერ დაბალტოტებს დაფრინავდა და მე ნელა მაღლა აფრინდა და ეს ეზოს ღობეს რო აცდა მანამდე ეგონა მთელი სამყარო ეს ეზოს ავარაუდო ზემოთ რო აფრინდა რომ გაიხედა და გამიხედა და ესე ჩამოხედა სიცრუეში მაცხოვრებდა და ადგა და გამიხანი ვაფშე საქართველოსთან მოხნია ერთხელ გავუშვი მაგრა ვინერვიული მე დაბრუნდა და დარჩა მოკლედ სამჯერ დაბრუნდა სამჯერ გავუშვი სამჯერ დაბრუნდა და ფერისტი ყოფილა ხო საჭმელი ვერ ვიშოვა ეთქვა და მიხვდა რომ ფული არ გაატანა ჩაუკუჭა ფულად გავ ან ბარათი რო ბოლოს გაფრენა რამოდენიმე დღის წინ მითხრეს ჩემო ცოლმა მითხრა რომ მოფრენილი იყო რაღაც ხის წვერზე იჯდაო და ჩხაოდა ეთქვა მოშიდა კიდე და სამ გავიდიო გაფრენილი იყო და აი რო აცივდება და რომ მოშივდება ახლა მაღაზიებში მისიები ხო არ ხდება შესაძლებელი ჩაწერილი კაჭიზე ჩაწერილი კატის საჭმელი კაჭიზე მართლა მეურე ჭხიყვი ხა ხო არ არის რა შინო მე ნახე ხო ის ხო ხარზე ეჯდა და აკოცა რაღაცა მანაც აკოცა იბაზრეს გადარდა ჭხიყვი ყავს გაზდილი მაგარია ბიჭო ეს rescue sam ლიცენზია გაქვს ფორმულა 1-ით არის არა rescue sam არის ეგეთი საერთაშორისო ორგანიზაცია რომელიც rescue sam ზოგადად 79 წელს დაიწყო ამერიკული კომპანია მოვლენა ზოგადად ეს rescue sam და rescue sam ნიშნავს რომ ჰაერში, წყალში და ხმელეთზე სამაშველო ცოდნას მაშველო. და მიწის ქვეშ ანუ გამოქვაბული არ არის. სხვათა შორის მიწაში და ზეთაც განიხილება. აი ფილიპინებში იყო მეგონი იმაში რა ქვია, მღვიმეში რო ჩაჩნდა ხალხი. ფეხბურთის გუნდის ბავშვები რო ჩაჩნდა. ხო, rescue sam-ის მაშველებმა გამოიყვანეს, მაგათ დაგეგმილი და დამენეჯმენტებული იყო რა. ანუ ეს არის ორგანიზაცია, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ ეს სამაშველო საქმე, ტექნიკური სამაშველო საქმეობა აქვს ხელოვნების დონემდე აყვანილი რა. ანუ მაგიმით მუშაობს ამერიკა, ევროპა, ბრიტანეთი, ახალი ზელანდია. რაღაც სერტიფიცირებადაც ის არის, ხო? სერტიფიცირება, რომელსაც სამ სერტიფიკატს მსოფლიოში ერთი ძალა აქვს და ანუ არის რაღაცა ისეთი დონე, რომელზედაც სწორება აქვს ყველას რა. და როგორ აბარებ? თეორიულია თუ ვიღაც გაჭირვებაში მყოფი ცოტა გამოაწვა. ვიღაცა ჩაამდე. როგორ არის აი მაგალ მე ვარ წყლის მიმართულებით მოძრავი white water-ი რაც არის და swift water-ი, ანუ თისპინარეები და წყალდიდობების სამაშველო ინსტრუქტორი ვარ. სად გაიარე ესა? ეს სლოვენიაში პირველი საერთოდ როგორ დაიწყო მე კაიაკერი რო ვარ, რაც უფრო ვითარდები და რაღაცა უფრო რთულ წყლებზე რო გადადიხარ, ხვდები რომ რაღაც ლუფტები გვაქვს. მე რეგინა რო ვისწავლო, უფრო მეტი ამ წყალთან რისკების შეფასება, რამე რომ მოხდეს, მე როგორ უნდა მოიქცე და ნუ გავიარე პირველი კურსი ისეთი პრო კურსი, პროფესიონალური კურსი, რომელიც რაღაც უნარები იმას ვქენდი რა, შევიძინე და მე რო დავიწყე მოგზაურობა ზოგადად ექსპედიციებში და სხვადასხვა ქვეყნებში ნახე რომ ეს white water-ის კულტურა ზოგადად ცოდნის მხრივ რა სულ სხვა დონეზე არის. ანუ აი ეს სერტიფიკატი თუ არ გაქვს, ეს ცოდნა თუ არ გაქვს და პლუს კიდე მეორე ორგანიზაცია არის უშუალოდ ან რაფტინგის მართვისის
მაგის გარეშე უბრალოდ ვერც მუშაობას იწყებს, ანუ არ გაღიარებენ როგორც სერიოზულ მენავეს, ასე ვთქვათ რა და. ანუ გამოყავს კაცი იხჩევა და გადარჩება და კაპიტი. თავისითაც გადარჩებოდა. გაუმართა. მე ამ იმას შევყევი და ბოლოს გამიშთა სულ საქართველოშიც ეს ცოდნა ხელმისაწვდომი არ იყო არანაირად, ანუ საბერძნეთის აღმოსავლეთით არც ტრენინგ პროვაიდერი არის და არც ინსტრუქტორი რა და გადავწყვიტე რომ ჩემ თავზე ამიყო ეს თული მისია და ჩავამეტანა აქ ეს ცოდნა და ნუ ხო რა რაღაც 8 წელი დამჭირდა დაახლოებით რა ეს კიბე გამეულო და ეს იერარქია და ინსტრუქტორობის გამოსთამდე და ბოლოს გავხდი უკვე საერთაშორისო ინსტრუქტორი SQ3-ის საქართველოში დაავარეს SQ3-ის ტრენინგ პროვაიდერი კომპანია რომელიც უკვე SQ3-ის სახელით აკეთებს ამ სწავლებებს და სერტიფიცირებებს ანუ შენ მარტო წყალში გაქვს ისა ხმელეთზე თუ ამოუძვერი შენი აღარავა ხელებიც დამიბანია ამოძვერი შარვანი გამწრება ნიშველი და არა ნომერი ჩაგაწერინებს ან ვინმე ვარდება წყალში თუ ჩავარდა უშველი მაგრამ ხმელეთზე მოხდი ნომერს ჩაგაწერინებს აუ კაკიზე მაგარია კაკი იყო ჩილეში და ესე მეიცი ხო და ესე ბევრი ხალხი არ ვიცი ჩილეში ან ამ ყოფი ცოცხლად არ მინახავს და ვეკითხები რომ მაკაი ქვეყანაა მეთქი და ეხლა ხო ბევრი უნდა მოგიყვეს ეხლა რა ხო რა არის და ძალიან მოკლედ ამიხსნა რანაირი ქვეყანა ის ლეგენდა რო არისო ხო იცი ქართველებმა რო დააგვიანეს და განაწილებული რო იყო ყველა ქვეყნებზე მიწები და თავისთვის რაც ჰქონდა ის რო ქართველებს დაგვითმო ხო კი მეთქი ვიცი მეთქი აი თვითონ სადაც წავიდა ვეკ ჩილია ისეთი მაგარი საოცარი ქვეყანა იქაც ხო იყავი ნეპალში. ნეპალშიც ვიყავ, ნეპალში მაგარი ამბავი. მოკლედ ექსპედიცია იყო ესეთი ტიბეტ მე და ივა. ტიბეტის საზღვრიდან მდინარე ჩამოვით ინდოეთის საზღვრამდე ან ჩრდილოეთიდან სამხრეთამდე წყლით ვიარეთ გაიათებით რა. ანუ გზაში ხათ 1000 სოფელია რაღაცა ბუდისტური მონასტრები ესა და უკვე ბოლოსკენ ვართ რა და ადგილობრივ ლომისობა შევესარით მე თელი სოფლებიდან ხალხი მისულია რაღაცა მონასტერია ბუდისტური ზარებს უკრავენ რაღაცებს გალობენ ისინი რო არის სატრიალებლები მაგებს სატრიალებენ და ამოვით ნავები მივაგდეთ და ეს ჩაფუტებით იმ ბილეთებით იმით ავიდით ეგრევე ამ მონასტერში ავიდით და შიგნით ხდება აი გნიასიმიდის რაღაც ეს ყვითელ ყვავილებს რო უსვავენ ერთმანეთს და მე ლომის ძეგლებს და რაღაცებს და იქაურ ბერებს მაგრა გაიხარდათ რომ აი ვიღაცები უცნაური ხალხი წყლიდან მოვიდნენ წყლიდან ამოვიდნენ ამფიბიები როგორ არის მე წვერში ეს ივაც წვერში აი ერთი ზომის ვართ რა ვიცი შორით ატრაქციონი ვეგონეთ აი ყველა საერთოდ ეს პატარა კაცი დადიან და ეს ბერი გვეუბნება რომ ეხა მაგარი რაღაც უნდა გაჩვენოთ რა და მიგვიყვანა ესეთი გალიასავით არის შეკრული რკინის და შიგნით და თქვენაირი ხალხი კიდე სამი კარტები ცნობილი გაიაკერები დაკარგულები ლომისობაზე დაჭირილები და დიდი ლოდიდებს რაღაცა და რაღაც ლეგენდას ყვება რომ ესო რაღაც 200 წლის წინო ბრაჰმა თუ ვიღაცა მოიწიაოდ რა ხო და იმის მერე ესო არავის არ აუწევიაო შოხურებ ყვა ასე ბრაჰმა მაცია ხოდა თან დამწყობილი ყავდა ეს ყო რომ არ გაიქცა შევყავი ეს ხელები რაღაც კარგად და აუწიე ბიჭო და დავდე ვახ მეთქი იوس მეთქი მოდი აბა ერთი იმან შეყო ხელი აწია და ეს ბერი ესე გვიყვე გედი და კიდე არაფერი წმინდათვის არ არსებობს ესე დაგვატოვებინეს ლომისო ეს ასაული ჩაშა ეს ყობოლო ლომისო მაი ხალხა ჩაიქნია ჩვენთვის უეჭველი მოყვა კოსტო ყველა მოიწმინდა თელი ლეგენდა მოისპორა მაგრამ შენ მე ხა ახალი ლეგენდა იყოს ბრაჰმა მოწია წყლიდან მე ორი კაცი ორი ბანჯულიანი კაცი მოვიდა მოაწეს წავიდა იმათთვის ეგარი მეორედ მოსვლა მაგათ ხო რაღაც ღმერთები ყავთ მის ღმერთი სოფლის ღმერთი და დაყოფილია ბევრად ჩვენ ვიყავით ორი ღმერთი წინდან ამოსული ღმერთი ხო ჩვენი რუბრიკა რახან ამ სახელის არის ჩვენ თვითონ როგორ ისვენებ გითხარი თავისუფალ დროს ჩემი თავისუფალი დრო არის მდინარეზე
კაიაკით, მეგობრებთან ერთად. სამსახურიც ხომ მდინარეზეა. სამსახური მდინარეზე, როგორ არის, იცი რომ ეს ტრენინგები ტარდება რამდენიმე დღიანია რა. ანუ იქაც პრინციპში როგორ არის, იცი რომ მაშველების გარდა არიან იგივე კაიაკერები, რაფტინგის გიდები, ინსტრუქტორები და ანუ ვისაც ზოგადად შეხება აქვს ამ იმასთან, წყალთან მდინარესთან, ვისაც PlayStation-ი არა გაქვს. PlayStation-ი არა. PlayStation კაიაკი. არ ითამაში რამე. რაღაცა იქნება. საკებია როგორც ისვენი. არაფერი საინტერესო. დიდი მადლობა კაკი. ეს იყო სოკარის რუბრიკა შეისვენე და წარმატებები უსურვოთ ადამიანს, კაცო რა ენერგიით ახლა კი წარმატებები. თავის საქმიანობაში, სადაც რაც უნდა პროფესიონალი იყო, ცოტა იღბალი მაინც გჭირდება და ყოველთვის აუცილებლად. ამინდი და რა ბევრი რა. ამ სოკარის რუბრიკა დასრულებულია, გადავდივართ მომდევნო ნაწილზე. სელფის რუბრიკა გვაქვს ვილაპარაკოთ. ამ რუბრიკაში ურეკავთ ხოლმე ვილაპარაკოთ. უბრალოდ ჯერჯერობით ერთხელ ვილაპარაკეთ ჩვენ რუბრიკაში და ურეკეთ და დათოს ჯერია. იმან თუ თამუნას და ურეკა მეც მყავს ძმა და თან მაინტერესებს რა შვება წასულია საგარეჯოში და რა გაარკვია კაბობის ამბავზე ხო ხურცის ამბავზე ხა დავილაპარაკებ სპიკერფონზე რო უნდა ჩართო იცი სპიკერფონზე ჩავთე და თქვენც გაგაგებიებთ ამ კეთილ ამბავს ალო ატონო ნიკო როგორ ახა ძამია რაკენი სათხარ ხორცის საკითხზე იყო და მოდის ქალაქში რა გაარკვიე ხორცის ზამია არ არის ისო ჰაი კლასის საგარეჯოში არის ჰაი კლასის ხორცი აქ ნაშოვი მაღაზია არის ჰაი კლასის ხორცი ბიჭო მოგაკ ჰაი კლასის თუ შეკპირდნენ არა დათო ეხა საფობება არა ისარიდა ხა უკვე მოგეთ ჯობი მაგრამ გავიმუშაო ბალახის საკონელზე ბალახის საკონელზე ბალახის საკონელზე უნდა იმუშაოს ბიჭო მეგონა იმას ეთქოდა რა აფერისტობას რომ ხორცი აგიდა პურით რო გავა ბიჭო მე ქაბაბეც მანდარი აი კერები ფოტოთი სტანდარტში ხორცი გადაჭირდა ნიკო არის მის ან ტელეფონი მიიტანე პირთან ახლოს ან ძალიან ისეთ ადგილზე ხარ სადაც არ იჭერს საძოლა შეეძლო დაიცა ერთი წამითო რაღაცის იმედი აქვს აბა ეხლა როგორ ის? ეხლა კაია. შედამპალო ეგრე გელაპარაკა თავიდან. ეხლა ისმის. ბიჭო მიკროფონში ვლაპარაკობ. ეხლა პატრული გაივლის, გამაჩერებს გამამაიბოს. მაინც რაღაცას აკეთებს. არა, ისე იმით ვლაპარაკობდა რაღაცა. ხო და ის არა, მეკაბაბე? ბიჭო, რა თქვა მერაბმა, კარგი ხორციაო? ხორცი არის შესანიშნავი. ხორციც გაგვაშინდეს, საკონლის ხორცი გაგვაშინდეს, ღორი და კონიაკი 3 ბოთლი. ერთი წამი ეხლა საჭესთან ზიხარ? დიახ. ფუ არის მის. მაკანდა ვიღაცა თუ დამოყვება, თოდა მე ფეხით დამოვაო, მაგრამ აღარ შევაწუხე. ნიკო, ბოდიში, მაგრამ გადაცემაში ვარ. ანუ ამ ჩვენების საფუძველზე შენ შეიძლება მართვის მოწმობა ჩამოგართვან. სახლამდე მივიდე და თოდა მე მაგათი დედავატი. ნიკო, რო გეუნები გადაცემაში ხარ, ველოდები რომ შენ მაქედან მეტყვი რომ მე არ დამილევია. მერაბმა დალია 3-ვე ბოთლი. ესე უნდა მიპასუხო. სიმართლე ყველაფერს ჯობია, როცა ეს არ არის ჩვენება, საკუთარი ქმედება. ადამიანები არა, უმრობ დაცო. შენ გაიხარე.
კანონ მოყვარული. ეხლა იმღერო. კანონი. კანონ მორჩილი ვარო და სიტყვა კანონ მორჩილი არის. კანონ მოყვარული ვარ. და ზანაფტინი რამე უთქვია. კანონ მორჩილი, გაიგე? ნიკო, კაი, ეხა გავთიშავ და იქნება პროდიუსერმა ისე დაამონტაჟო. 2-დან 3-ს ყავს. რომ მარტო ადმინისტრაციული ციხეში არ იყო ისევ წასასვლელი. ამაზე არ არის. კარგი, ნიკო, ის არა, როდის უხსნით, როდის მოვიყვანო ეს ხალხი? დადო რა არის, ჯერ უნდა გემოები დავსვა. აი და გემოების დასმაზე მოვიყვან, რომ ყველას დაუსვა თავისი გემო. გემოების დასვაზე მოყვანა ჯობია. გამიგე? გაიხარე. თავისუფალი დრო როდისგან? ესე იგი, დღეს ჩაწერა გვაქვს, ხუთშაბათს გვაქვს თავისუფალი დრო. ნუ ხუთშაბათისთვის მოვამზადებ კიდე საუკეთესო გემოებს. გაიგე? გაიხარე, ნიკო. ხო და ხუთშაბათს მოვბრძანდით. აინტერესებს თქვენი გემოვნება როგორია? ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ არ მოგვეწონა ჩვენ აღმოჩნდებით არასორი გემოვნების ხალხი. მაგრამ თანახმად. არა, როგორ გეკადრება. კაი, ნუ ჩვენზე გაასწორე რა ქაბაბი. ეს ქაბაბი ვისაც არ მოეწონება, იმას გემოვნებასთან ვერაა კარგად. გაიგე? მაშინ არ წამოვიყვანთ გიორგის. არა, გემოვნებასთან. არა, გიორგის უკვე მოწონს კი. გიორგის ლავაში უყვარს. მაგას გემოვნება, მაგას აქ ძალიან კარგი. ნახე იმერელი კაცეო, მაგას გემოვნება, მაგარი ექნება. კარგი ნიკო, აბაჰე. გაიხარეთ. კარგად ნიკო, კარგად ნიკო. კეთილი მგზავრობა, ძამია. გაიხარეთ. აბაჰე. აბახო. გემოებზე დაპატიჟებულები ვართ. ხორცი დაშოვნია. ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულებულია. გემშვიდობით ერთი კვირით ნახვამდის. ოპა.